Parlamentan partija samartlianobistvis akhalgazdulma mozdraobam uzenaisi sasamartlos mosamartlebis sherchevis protsestan dakavshirebit mdumare saprotesto aktsia gamarta. Aktsiis monatsileebs tan hkondat plakatebi tsarzerit ara sasamartlos okupatsias. Aktsiis ert-erti monatsilis ganzkhadebit mosamartleta sia tsarsulis gadmonashtebit aris dakomplektebuli da mati protestis soret aghnishnulidan gamomdinareobs. Два протестовте мосамртлеების, ჯალათი მოსამართლეების უვადოდ დანიშნავს, რომლებიც ცდილობენ, რომ ჩვენი მომავალი წაგვართვან. Და მოკლედ დევიზით, არა სასამართლოს ოკუპაციას. დღევანდელი სიტუაცია ნამდვილად გვაღელვებს და არ გვინდა დავბრუნდეთ წარსულში და აუცილებელი და საჭიროც არის ჩვენი მხრიდან ახალგაზრდების მხრიდან რომ გავაქტიურდეთ და მაქსიმალურად შევეცადოთ შევცვალოთ ჩვენი მომავალი უკეთესობისკენ. ვითხოვ სასამართლოს შეცვლილებებს, ვითხოვ გადარჩევნებს, მოკლედ და აი ჩვენი ლოზუნგია არა სასამართლოს ოკუპაციას და რაც წლების განმავლობაში მოკლედ საქართველოსში ხდებოდა და რაც წლების განმავლობაში საქართველოსში სასამართლოს სისტემაში ხდებოდა, ეს იყო დანაშაული ჩემი აზრით და ამიტომ პირველ რიგში უნდა დავიწყოთ იმ ადამიანებით, ვინც იღებს გადაწყვეტილებას და სამართლიანობა უნდა დავაწესოთ სასამართლოში თუ გვინდა რომ ქვეყანაში სამართალი დაცული იყოს.